Оგეsalmebit, kalbatoneboda, batonebu, mega khlavar David Botkoveli da dghevandeli tema sheekheba tradingi, tu investireba. Etsina video ushualot sheekho tu ra aris birzhebi, ras zarmuadgenen mis klassifikatsias da ase shemdeg ramdeni tipis birzhe arsebs dgheistvis da dghevandeli tema minda ushualot miuzghna. а, რომელი ღირს საერთოდ რომ გავაკეთოთ, ხო, ტრეიდინგი თუ ინვესტირება. ორივე პროფესია საკმაოდ სერიოზული არის, მინდა გითხრათ, ორივე პროფესია მოითხოვს დიდ გამოცდილებას და შესაბამისად ორივე პროფესია სჭირდება სწავლა. Ратше ехება ушёл бирჟის მონაწილეებს, ак ორი სიტყვი თვითқи, თავისთავად, იმიტომ რომ цена ვიდეო კონდა бирჟებზე და მისი მონაწილეები თავიც დაავადარიან. სხვილი ბანკები, წვრილი ბანკები, ან ნებისმიერი ტიპის ბანკი, იმიტომ რომ ერთი მხრივ მათი აქციები თავი ივაჭრება უშუალოდ სხვადასხვა бирჟებზე, მაგალითად, ჩეირთებულ სტატებში, მაგალითად, ევროპის ნებისმიერ ქვეყანაში და ასე შემდეგ. არიან რა თქმა უნდა საინვესტიციო კომპანიები, სხვილი მოვაჭრეები. Им торо ისინი ახორციელებენ სხვადასხვა ინვესტირებას, სხვადასხვა სექტორებში, აქციებში, თქვათ, წიაღისეულში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Aryan თავისთავად ისეთი მონაწილეები, რომeltats ეწოდებაт хеджფონდები. ეს хеджფონდები არის ძალიან საინტერესო თემატიკა. Ну, самцуха რო საქართველოსი ესეთი რამ მე არ გამიგია, შეიძლება არსებობდეს, ანუ ეს არის ისეთი ბრჭყალებსში ორგანიზაცია იურიდიული პირი, რომელიც უშუალოდ ახორციელებს ძალიან დიდი მოცულობის ვაჭრობას და ეს შეიძლება იყოს როგორი მომენტია, იცით, რომ სხვადასხვა ხალხი დებსავს ამ ჰეჯფონდში Gargoyle Capitals და შესაბამისად ესენი ვაჭრობენ. ანუ ერთგვარ ინვესტირებას აკეთებენ ამ ჰეჯფონდებში. და შემდეგ ვაჭრობის შედეგად, რა თქმა უნდა, ღებულობენ ან შემოსავალს, ან დანაკარგს, ეს გააჩნია როგორი ჰეჯფონდია და რასაკეთებს საერთო ჯამში. ありან რა თქმა უნდა, ჩაოულებრივი პირებიც, აი მაგალითად ჩვენ რომელიც ვაჭრობთ, რომელიც ცდილობს რომ რაღაც ინვესტირებაც გააკეთოს და ასე შემდეგ, ხო? ანუ ეს ბაზრის მონაწილეები, ეს არის ძალიან დიდი massa ხალხის, ერთი მხრივ შეძგენილი არის ბაზრის მონაწილეები, საერთო მასგან ესე ვთქვათ შეძგენილი არის ურდიული პირებისგან, მეორე მხრივ რა თქმა უნდა შეძგენილია ფიზიკური პირებისგან. და შესაბამისად ისინი ყველაფერს ახორციელებენ ახან, ყველაფრის შესაძლებლობა გააჩნიათ მათ. ერთი მხრივ ტრეიდინგის შესაძლებლობა, მეორე მხრივ ინვესტირების შესაძლებლობა. მოდით ახლა асе вот так შევაფასოთ თითოეული მათგანი, ანუ ტრეიდინგი და ინვესტიცია бирჯებზე და ვთქვათ შემდეგი რამ, ხო? მე ხა დავიწყებ ჯერჯერობით ტრეიდინგით, რა არის განსხვავება ინვესტირებასა და ტრეიდინგ შორის, პრო გამოצდილება მაქვს როგორც ერთში, ისე მეორეში. ძირითადად, რა თქმა უნდა, ტრეიდერი ვარ, მცირე ნაწილად რა თქმა უნდა, ვახორციელებ ინვესტიციებს და შესაბამისად მინდა ესე ვთქვათ გაგიზაროთ რაღაც ჩემი აზრები ორივესთან დაკავშირებით. პირველ რიგში, ტრეიდინგი ეს არის სპეკულირება ბაზარზე. ეს არ ნიშნავს, აა, ესე ვთქვა, მაინც და მაინც ინვესტირებას. Ну, რა თქма უნდა, არის ახლა ესეთი трейдерები, რომლებიც გრძელვადიანად იყურებიან. ანუ, მაგალითთის თვის, random-ი მე თვის განმავლობაში აგდ თავისი კაპიტალი შეტანელი не с тройагот, რომელიღაც акციაში, ან მაგალითად, რომელიღაც валюტაში და ასე შემდეგ. ეს კატეგორია ხალხის თავისთავად არიან ფაქტიურად ინვესტორებიც, იმიტომ რომ გრძელვადიან პერსპექტივას უყურებენ. ანუ აფასებენ აი ამ სიტუაციებს და შემდეგ ისე ყიდულობენ ან ყიდიან, მაგრამ ინვესტირებისგან განსხვავებით, ხო, ისინი იმat შეუძლებთ გაყიდო. ინვესტიცია ერთი მხრივ მოითხოვს, რომ რაღაცა იყიდო და შეინახო და შემდეგ თუნდაც მრავალი წელი შემდეგ აი შენი ინვესტიცია ეს ინვესტიცია მოგიტანოს გარკვეული მოგება, მაგრამ ტრეიდინგი ეს არის მაინც სპეკულირება. ტრეიდინგის სპეკულირებას აა სპეკულირება ნიშნავს შემდეგს, რომ შეიძლება იყოს ადამიანი გრძელვადიანი ტრეიდერი, როგორც ვთქვით, შეიძლება იყოს საშუალოვადიანი, შეიძლება იყოს მოკლევადიანი ან scalper-ი და ასე შემდეგ ასე შემდეგ. ასევე ტრეიდინგში საჭიროა რო კონდეს შენი სავაჭრო მეთოდი, სავაჭრო სისტემა ко, რომ ай, რომليس, რომელიც შეიძლება იყოს мкацрат, а, ასე ვთქვათ, гацэрили, გასакхани არ მოქცეს. а да есть психологиязия дамоكيدებული თავის თავად და შეიძლება იყოს უფრო мокнили. Ај магальтат укое гамоцдили трејдереви фактиурат, ерти мхрив раткоуна кацрат гацэрილат мушаобен, маграм меоре мхрив майнц асе ту исе мокнилиები არიან, имиторо маთэсмит базрес მდგომარეობა და мастэсмит эсмит расაკეთები. Асеве трейдингში მნიშვნელოვანი детали, деталс წარმოადგენს თავის თავად а мани менеджменти და რისკ მენეჯმენტი. იმიტომ რომ ტრეიდერმა არ უნდა გარისკოს ერთ პოზიციაზე იმდენი, რამდენიც თქვა საჭირო არის. ხო, აი მაგალითად დღეისთვის ძალიან სუდი არის ხოლმე, რომ გებულო, რომ ერთ პოზიციაზე მაგალითად არის 10%-იანი რისკი, 20%-იანი რისკი ან 50 და ასე შემდეგ. ხო, ეს ეს არის ფაქტობრივად კატასტროფა. იმიტომ რომ რამდენიმე პოზიციაზე შეიძლება მოგეწუროს ლიმიტი. და აღარ შეხდებ პოზიციაზე. და შესაბამისად, AES რისკ მენეჯმენტი და მანი მენეჯმენტი კარგად უნდა იყოს გაწერილი ტრეიდერის მხრიდან, იმიტომ რომ თუ არ იქნება გაწერილი, დაახლოებით აი ყველაზე ესეთი ოპტიმალური ვარიანტი მაინც არის 1-2% პოზიციაზე წაგება, ანუ დეპოზიტის 1-2% წაგება. AES თუ არ იქნება მკაცრად გაწერილი, რა თქმა უნდა, იქ დიდი ხნის მანძილზე ვერ ივაჭრებს ტრეიდერი. ერთი რამე უნდა გახსოვდეს, ხო, ტრეიდინგი ეს არ არის სპრინტი. ეს არ არის, რო უცებ შევიდე, უცებ მოვიგო, უცებ რაღაც გავაკეთო, მილიონერი გავხდე და ასე შემდეგ. ჩვენ ჩვენი არის марафон. ანუ გრძელვადიან პერსპექტივაზე ვაკეთებ აქცენტს. ჩვენ ხო არ მოვსულვართ იმისატვის, რომ ორი პოზიცია განვახორციელოთ, ან თუნდაც 10. ჩვენ მოვედით, რომ წლების განმავლობაში ვიმუშაოთ და ერთი რამე გახსოვდეს, ხო, ტრეიდინგი эсფერو არის ეს სამუშაო სფერო, რომელიც თუ არ გიყვარს, ერთი مخრიო, და თუ არ ახარ ესე ვთქვათ, მონდომებული პირდაპირ გაგებით, ისე რა თქმა უნდა გაგიჭirdებათ მუშაობა. ამიტომ ტრეიდინგში ეს ეს მომენტია, უცილებლად უნდა იყოს ძალიან კაცრად გათვალისწინებული და შესაბამისად კარგად დამუშავებულიც. აიმიტომ რომ კარგი ტრეიდერი რა თქმა უნდა კარგი რისკ და მანი მენეჯმენტი მენეჯერი არის. იმიტომ რომ მას ესმის, რაც წარმოადგენს თვითონ პოზიციაზე, და ნაკარგი რაც წარმოადგენს თვითონ პოზიციაზე, მოგება და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ხო, ეხლა რაც შეეხება უშუალოდ ტრეიდინგს კიდევ. ტრეიდინგი, ხო, კიდე ერთხელ მითხა ხაზი gauss-სວ່າ ეს არ გულიცხობს ხოლომდა ხოლომ ყიდვებს, ეს გულიცხობს გაყიდვებსაც. ანუ, როდესაც მაგალითად ხალხს ა бирჟებზე შეულებრივი მოვლენაა, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ საფონდოზე თუნდაც криптовалюტაზეც და თუნდაც ნებისმიერ бирჟაზე ხდება ხოლმე ესე ვთქვათ, გაყიდვა, ისე რომ საქონელი ხელში არიჭiros. ესეიიდი საქონელს ააა და შესაბამისად ამით მეერე ვთქვა სადღაც გაიგვი შემდეგ ღებულობ მოგებას და ასე შემდეგ. ანუ ტრეიდინგი ერთგვარად გულისხმობს იმასაც რომ გესმოდეს კარგად ბირჟებზე რა ხდება. და შესაბამისად ამას უნდა სწავლა, ხო? და ჩემი მოსწავლეები მაგალითად ხო, ჩემს masterclass-ზე უშუალოდ ამ ყველაფერს ვასწავლი. რა როგ რანაირად ხდება ბაზარზე? რას მივაქციოთ ყურადებას? ადარი შესვლის მომენტი, ადარი ძლიერი ფასი, ადარი მაგალითად თუნდაც სუსტი ფასი, ადარის მაგალითად ბაზრის დაჭერის მომენტი და ასე შემდეგ ასე. ამას ყველაფერს რა თქმა უნდა ვასწავლი, ამას ყველაფერს ვასწავლი, კონკრეტული ესე ვთქვათ, სურათებითაც, შიქთავსებითაც და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ანუ სრულად родесац чемтан мастеркласс гаდიан ხალხი შეუძლიათ небесmier бирჟაზე შეხედონ პოზიციებს და იქ განახორციელონ გარკვეული ნაბიჯები გადადგან გარკვეული ნაბიჯები და შესაბამისად ეს თუ არიცი ну трейдинგი გაგიჭირდება მოდი ესე ვთქვა ხო იმიტომ რომ ტრეიდინგი ეს არის სფერო რომელიცაც გარკვეული წესები ეს წესები აუცილებლად ტრეიდერმა უნდა იცოდეს, უნდა იცოდეს. ეს მოთხოვნადია ის, ეს უნდა მოស្წოოთ თქვენ თავ스로 რაღაც გარკვეული, რაღაცები იცოდეთ. იმიტომ რომ უამისოთ, დამიჯერეთ, ძალიან ძნელი იქნება, ესე ვთქვათ, რაღაც ნაბიჯების გადადგმა და რაც შეეხება ახლა მოდით ინვესტირებისკენ gadavidet kho ratkoma unda es video araris so zalyan bevri informatsia mogazodot itom rom sheouzlebelia ert video she mogazodot uamravi tema uamravi vtko strategiya tunda treidingis tunda investirebis da ase shem. Magaram ai minda ro zogadi kutkheebi dainakhot ert sferosits da meore sferosits. Me Investireba p'irve rikshi gulismovs rom shevisqidot ragats და შემდეგ გარკვეული პერიოდის, დიდი პერიოდის შემდეგ უკვე შეგვეძлос მისი გაყიდვის შედეგად მივიღოთ მოგება. ინვესტირება მხოლოდ არ ხდება. პირველ პირველი წესი, როგორც ესე ვთქვათ, არსებობს ინვესტირების, ინვესტირება არ ხდება მაინცდა მაინც ბაზრებზე. ინვესტირება ეს არის ნებისმიერი საკონლის შეძენა ან უძრავ მოძრავი ქონების შეძენა და შემდეგ ს გარკვეული წლების მერე მისგან მოგების მიღება. აი მაგალითისთვის, ხო, როდესაც შეიძლებაენ ხორმე სახლებს, ხო, და ყოლა ეძახის, რომ აი რა თუნდა სახლი და რა თუნდა სახლი აი პიროვნებას 10 სახლი აქვს. უნდა, იმიტომ რომ ეს არის მისთვის ინვესტირება. ინვესტირება, იმიტომ რომ იგი მაგალითად სახლი შეეძენა სიტყვაზე აღუთ 100 დოლარად. хот ра горпоули цлебис мере ма შეუძლია ეს სახლი 5000 долларовად გაყიდოს 400 долларов მოგება ეს იყო კარგი ინვესტიცია შესაბამისად 1 დატოვა горпоули მოგება 아무то инвесторівს მთავარი ესე ვთქვა цესი ეს არის რომ შეიძინო ისეთი рам რაც შემდეგ цлебис мере მოგი მოგიტანს უშუალოდ მოგებას ეს შეიძლება цлебис мереც არის იყოს და 8%ც იყოს და ეს შედება მასე შესაძს ძალიან კარგად ხდები რომ რაღაც აჟიოტაჟი არის ატეხილი და უკვე იმ მაქსიმალურ ზღურებს მიაღწია ფასში რაც თქვა თუნდა მიაღწია და შესაბამისად უკვე QID ყოფილია ესეთი რამ უამრავ უამრავ ჯერ იყო ესეთი რამე. ამიტომ ინვესტირებ ის თავარი წესი შემოდის უშუალოდ ბოიზმაზე რა ქვია ბირჟებზე, ბაზრებზეც, ხო? ჩვენ ყიდულობთ usualot aktsiebs, ჩვენ wabandebt pools svadas sva valyutashi, ჩვენ wabandebt pools svadas sva uh, igive tsiaghiseulshi, tvat okro, verchli, uh, igive platina, igive magalitat, ne, nu nebismieri ra ru avgot alumini da ase shem, uh, aig, rom, chuen, vizitru, esen, esen im, shemde. Ai wabandebt amashi pools imis atvis rom chven vitit ro esen esenim shemdeg ukve mogvitanen garko ul mogebas, itom rom იმიტომ რომ და აიახ ხდება უკვე ინვესტორის მხრიდან შეფასება. ანუ რატომ უნდა მომიტანოს ეს მოგება, ხო? აი, უბრალოდ ვიყიდო იმიტომ, რომ ჩემო მეზობელმა იყიდა, ეს ინვესტირება არ არის, ეს არის მიბაწვა. მარტივად რომ გითხრათ, ეს არის მიბაწვა. ამავე დროს ერთი ძალიან ესე დეტალსმინდა გავусვა ხაზე ინვესტირებისაც და ტრეიდინგის დროსაც. აუცილებელია თანხა სრულად არ იყოს ჩადებული. აქ არ გულისხმობ რა თქმა უნდა ერთ კალათში რაღაც ყველა კერცხის ჩადებას და ეს ეს ისედაც კარგად გესმის, ხო? არ შეიძლება ყველაფერი დააბანდო ერთ რაღაცაში. იმიტომ რომ შეიძლება იმან უბრალოდ გაგვისროლოს. მინიმალურად, აი, ესე ვთქვა, დაგვაკარგინოს ჩვენი მოგება. ეს ამას არ გულისხმობ. და გულისხმობ შემდეგ რამეს, რომ ჩვენი თანხა ისეთი უნდა იყოს, რომ იმან თუ არ მომიტან ამე მოგება მინიმუმ გული არ დამწყდეს, ხო, მინიმუმ გული არ დამწყდეს. ანუ ეს უნდა იყოს თავისუფალი თანხა და მაგალითისთვის ეხლა რაც მე, რასაც მე ვკითხულობ, იგივე სხვადასხვა რა ვიცი, ჯგუფებში, ну, სხვადასხვა ადგილას, რასაც ვკითხულობ, ხალხმა, ну, სამწუხარო, სამწუხაროა ეს, რა თქმა უნდა, იმიტომ, რომ ეს უწოდინრობის განაცკედება, აჟიტერებული მდგომარეობის განაც და ასე შემდეგ, დააბანდა უამრავი ფული კრიპტოვალუტაში მასში, როდესაც კრიპტოვალუტა იყო საკმაოდ მაღალი ფასით, ნებისმიერი კრიპტოვალუტა იყო საკმაოდ მაღალი ფასით. და იმას ეგონა, რომ 100000-ებს და ასე შემდეგ ბიტკოინი მიაღწევდა და ნუ დღეს ვხედავთ, რომ ძალიან чудный მდგომარეობა, ხო? და ამ შემთხვევაში ხალხმა გაიყიდა ბევრმა ისეთი რაღაც, რაც არ უნდა გაიყიდა, ხელი არ უნდა შეეყო იმისთვის, იმიტომ რომ ის იყო თუნდაც а, а, так вот, саჭმლის, саჭმალს რო გაჭმებს, ხო, ესეთი რაღაცები აქვს გაყიტული ხალხს და აა და შესაბამისად ეს криптовалюტაში აქვს ეს ფული დააბანდებული და ყოველდღურად აი ეს პატარა ორ დღე ან ზრდޭებს და ერთ დღე ან ზრდას განიხილავენ როგორც უკვე ბაზრის ზევით წავიდა ეს ძალიან чуდი არის, თავს დავთაოთ ესე არ ხდება ბაზრის სიარული. ამიტომ პირველი რიგში პირველ რიგში რა მთავარი წესი, გინდა ეს იყოს ინვესტირება და გინდა ეს იყოს ასე თქვა ტრეიდინგი, არის რომ გამოყოფილი იყოს კაპიტალი, ისეთი კაპიტალი, რომელიც არ გაწובה ეს პირდაპირი გაგებით არ დაგაწובה თუ შენ ისწააგე, იმიტომ რომ ინვესტორმა კარგად იცის, რომ ყველა ინვესტიცია არ მოუტანს მოგებას. ეს ძალიან კარგად იცის ინვესტორმა. ინვესტორი არ ეძებს მაინცდა მაინც დაბალ ფასიან აქციებს. აი ეს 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 მომენტიც ძალიან ცივი არის, რაც საქართველოსი ხდება, რომ ყველას გონია, რომ ეძებენ აი დაბალ ფასიან რაღაცებს. აქ ხდება კომპანიების შეფასება. وشואлот კომპანიების შეფასება აქ ხდება კომპანიის შეფასება მინიმუმ მათემატიკურად მაინც ანუ ხდება გამოთვლები ხდება რატომ ღირს ესე შეიძლება ეს იყოს ძალიან მაგალი ფასი რაც ღირს შეიძლება ეს იყოს ძალიან დაბალი ფასი ანუ это вот как, э, в картулисицкой правовой, он შეუופасებელია, ხო, огонт ара შეუופасებელი, э, вот как, რომ ვegar ვერაფასებ მისის იდიდის მიხედვით, არამედ, აი დაუფასებელიス მომენტი არის, ხო, ანუ კომპანიას აქვს აქციები ძალიან დაბალ ფასში და ამ დროს კომპანია არის გადასარევი. ხდება ესეთი რამეც, რა თქმა უნდა, სპეკულირების დროს ხდება ესეთი, რომ واردება ფასი უშუალოდ და ამ დროს ინვესტორები აი ესეთ კომპანიების აქციებს უყურებენ. ასევე مين დაიწოდეთ, რომ ინვესტორები მხოლოდ მათემატიკურად არ ითვლიან ამ ყველაფერს, ანუ это вот так финанс финансоurat ari twlianam qualapers anu protsa afaseben ushovod magalitat kompaniyas magalitat igiva i kriptovalutebis birzhas uamravi kompaniya iqo nu samtsukhavrut bevri zalyan bevrs ekha dgesa tsavi kitkh randomime kompaniam gaantavsugla kriptovalutis a esevu takot imidan kompaniebidan bevri adamiani svatashoris იქ უნდა ახსენები 100-დან 20-მდე განთავისუფლდა, ანუ მე-5-ედი და მე-4-ედი თანამშრომლებმა დატოव्स და ეს ძალიან ცივი არის, რა თქმა უნდა, ეს მინდა რომ თქვენც იცოდეთ და ცოტა ფრთხილად იყოთ აკაც. ანუ შეფასება მხოლოდ და მხოლოდ არ ხდება თავისთავად ფინანსურად. შეფასება ხდება ძალიან მარტივადაც. ანუ ა მე მაგალითად მინდა რომ აი დავუშვათ რომ მე მინდა შევიძინო რომელიღაც კომპანიის აქცია, რომელიც აწარმოებს მაგალითად ტალსაცმს. მე შემიძლია უბრალოდ მარტივი დასყრნა გამოვიტანო აქედან, მივიდე უბრალოდ იმ მაღაზიებში, სადაც ეს ტალსაცმელი იყიდება და დავაკვირდე ხალხი ყიდულობს თუ არა ამ ტალსაცმს. ამ ფასები ამ ხორმე ასეც რა თქმა უნდა კომპანიებს, იმიტომ რომ აა რეალ ეს ეს უკვე არის რეალობა, ხო? აქ უკვე ციფრებთან არაა გაკავშირი, ეს არის უშუალოდ რეალობა. асеру მეგობრებო ტრეიდინგსა და ინვესტირება შორის როგორც ხედავთ არის ძალიან დიდი განსხვავება ერთი მხრივ ერთი მხრივს gaussebats რა თქმა უნდა მე შემიძლია მაგალითად ვიყიდო ოქრო ციტყაზე ავუ დაველოდო თუნდაც რამდენიმე წელიწადი და მეരെ გავყიდო ხო და ამ ეს ტრეიდინგის კუთხით გავაკეთო ეს ყველაფერი თუმცა ეს მაინც ინვესტირებაა თავისთავად ინვესტირებასთან ერთად ტრეიდინგი ტრეიდინგსა და ინვესტირება შორის gaussebara არის ხო რომ იმდენი ფული არ ჩავდო რომ მე მეരെ დამაწובה, ანუ ეს უნდა იყოს ჩემთვის დამოუკიდებელი კაპიტალი, რომ მინიმუმ მე ასე ვიტყოდი, გული არ დამწდება თუ წავაგე. და ამით მივიღებ მე gargoyle-ს ცოდნას და გამოცდილებას, ხო? მაგრამ სპეკულირება, როგორც ხედავთ, არის სხვა თემა. აიმიტომ რომ ტრეიდინგი ეს არის მაინც სპეკულაცია, მაინც ფასებზე მუშაობა, მაინც აი უშუალოდ გარკვეული სისტემებ ზე მუშაობა და ასე შემდეგ და ინვესტირება ეს არის შევისყიდო და ვიჭირო და რამდენი წლის მეરે გავყიდო. და ამ ერთსაც და მეორესაც გააჩნია, როგორც დადებითი მხარე, რა თქმა უნდა, ხა ინვესტირება სისა აქ დადებითი მხარე რომ მე მაგალითად სიტყვაზე ვიღოთ შევიძინე وانგოგის სურათი და რამდენი ვთქვა ათეული წლის შემდეგ თუ გავყიდე თავისთავად ਇਸ მომენტანს მე მოგებას და თუნდაც бирჯებზე რომელიღაც კარგი კომპანია შევამ შევარჩიე ესე ვთქვა და შესაბამისად აი ამ კარგი კომპანიის აქციები რო ვიყიდე და ვხედავ რო დაუფასებელია ეს კომპანია ხო ანუ ვისი აქციებიც თუ ისა ესე ვთქვა დაბალი ფასია მის აქციებზე ხო და რო შევამჩნიე ესეთი კომპანია და შევისყიდე ამ კომპანიის აქციები ხო და რაღამდენიმე წლის შემდეგ შევხედე და ვხედავ რო მიდის და მიდის შე ממარტულებით ხო რა ან შევისყიდე და დავტოვი. აი ეს უკვე მომიტანს მე მოგებას, მაგრამ როდესაც აი მაგალითისთვის ხო რა რა ხდება, ვთქვათ, ინვესტირების დროს ყველაზე ცივი ხorme, ანუ ინვესტორს უნდა რომ წავიდეს ფასი ზევით და ის დარწმუნებულია რომ ბაზარი ესე აკეთებს აი ბაზარი ეხლა არასწორად აკეთებს ნუ ეს არის ყოველის სუდი იმიტომ რომ აი რაც მოხდა კრიპტო ვალუტებში ხო ხალხი უყურებდა 50000 ანუ 40000 50000 60000 რომ ბაზარი ზევით მიდიოდა დარწმუნებულები იყვნენ რომ ზევით წავიდოდნენ თუმცა მინდა გითხრათ რომ კრიპტო ვალუტეს ძირითადი ფასი როგორც ესეთი ხო რომელიც შედგება ესე ვთქვათ ერთიანისგან და ნულისგან на майнц, როგორ пастდება ეს არავინ არ იცის, ხო? და ну болос ай რაღაც ერთ-ერთი ინტერვიუშიც კი, э, всё-таки ძალიან ეს ткує сваташორის ხალხზე, რომ ძალიან ესე чудачជាაფასեսო, თუნდაც ბიტკოინიო. ერთ-ერთი უცხოურ გამოცემაში იყო ამაზე დაწერილი, საკმაოდ ესე ჩანქუშ ნაღვლიანაც სიტყვაზე აა ისეთი რაღაცები ეწერა მაგრამ ნუ აშკარა ჩანდა რომ ძალიან გაფერილ ფასებთან მconda ხალხ საქმე და მაინც ყიდულობდა და ყიდულობდა ეს არ არის ინვესტირება რაც გაკეთდა ეს არის ა ყოლა ანუ მეზობელს მეუბა ძე ვიღაც მეც ნაცნობს მეუბა ძე მეც მინდა ფული გავაკეთო და მეც ჩავდე ხო და ხშირად ვიძახე აი ფორდის მაგალითს ოდესად ზანგი ბიჭуна უწმენდავდა ფექსაცმელს და შეეკითხა რომ აიხლა ამ აქციებში მინდა ვფული დავაბანდო და ფორდმა გაყიდა random-ზე თვეში. აკ თავისიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიი а 30-იან წლებში დაიწყო პანიკა, დიდი დეპრესია, შეიძლება წაიგეთ ხოთ ამის შესაძებს და ახლაც იგივე სურათი იყო. სხვათა შორის, ახლაც აი აჟიტირებული მოსახლეობა, ახლაც აი ესეთი სურათი იყო. ამიტომ, მეგობრებო, ინვესტირებას თავის ცოდნა უნდა. ინვესტირება შეიძლება შეფასების ცოდნა. ინვესტირება შეიძლება სად დააბანდო ფული. შეიძლება ისეთი სექტორი გამოყოთ თქვენ, რომელიც აი იმდენად აი კარგად შეხედოთ базрыებს და იმདენად კარგად შეაფასოთ სიტუაცია და ისეთი სექტორი გამოყოთ ბაზრის რომელიც რომელსაც ხვეები ვერ უқуრებენ ახლა. აი ახლა ისინი ფიქრობენ რომ რაღაც რადგანაც რაღაც მიდის ზევით მოდი იქ დავაბანდო. მაგრამ ამ დროს თქვენ შეამჩნიოთ სექტორი ესეთი ეკონომიკის რაღაც სექტორი კომპანიები რომლებიც ესე ვთქვათ დაბალ ფასში არიან ახლა და რომ შეაფასოთ ფინანსураთაც და ხედავთ რომ კარგი კომპანიებია და მოგებასაც მოიტანენ, რა თქმა უნდა, იქ შეხვდეთ უშუალოდ ინვესტიციით. ამასაც ჭირდება გარკვეული ცოდნა. და ამიტომ ჯობს შეისწავლოთ ჯერ, სანამ ინვესტირებას განახორციელებთ. ტრეიდინგზე აღარ ვიზახე, ხო, იმიტომ რომ ტრეიდინგი ეს საერთო ჯამში ძალიან სერიოზული არის და ინვესტირება, ну, როგორც იცით, უორენ ბაფფეტი არის ინვესტორი, არ არის ტრეიდერი. დღეს ტრეიდერად არის მიჩ내ული, სამწუხაროდ, მაგრამ ეს არის ინვესტორი, სუფთა სისხლის ინვესტორი, ესე ვიტყوتي. ხო, და კიდე რისი თქმა მინდოდა რომ, ну, რეალობაში, როდესაც არჩევთ ეს თქვენი გადასაწყვეტია, ბირჟები ორივე ممართულებით random-ი მე საუკუნია. ერთი საუკუნი არის, გამუდმებით საუკუნია მუშაობენ, როგორც აა ინვესტირების კუთხით, ასევე ტრეიდინგის კუთხით, გამუდმებით საუკუნია მუშაობენ და დღეს რაც არის ატეხილი криптовалюტაზე და ხალხს გوني არ უ холоდამ холоდ криптовалюტა бирჟა ESM ძტარი შეხედულება, უყურეთ ჩემ პირველ ვიდეოს, იქ რა თქმა უნდა бирჟებსი არის მოтხრობილი თავისი ისტორიებით და პლუს ამას მინდა გითხრათ რომ ა ინვესტირებისა და ტრეიდერზ ინვესტორსა და ტრეიდერშორის შეიძლება ერთი მხრივ ზღარი ვერ დაინახოთ, მაგრამ ეს ზღარი ძალიან დიდი არსებს, ანუ ეს საზღარი არის ძალიან დიდი. იმიტომ რომ ინვესტორი მაინც ممართულია შეისყიდოს, დაიტოვოს და ტრეიდერი ممართულია ვიყიდო ან გავყიდო და მეરે დავაფიქსირო, ᱪეი მომगेბან წაგებ. а инвесториц цздеба მინდა გითხრათ, ანუ ინვესტიცი Arom არის აი უეჭველი რაღაცა, ну, ამაზე საუბარი زد მეტია. არ არის უეჭველი რაღაცა, ინვესტორიт შეიძლება მაგრაშეცდეს და იმ იმაში დააბანდოს ფული, რაც საერთოდ არ ღირდა, ხო? აგერ 80000 მილიონერიო, როგორც წავიგითღე, განულდა. აი ამ криптовалюტების ინვესტირებით განულდნენ убралоц дакаргეს თავისი მილიონები და ამ დროს, რა თქმა უნდა, ჩვენ ჩვენი, თქუათ, 1000 დოლარით და 5000 დოლარით რაღაცას واخорციერებ და მილიონის მოგება გვინდა. მოდი დაუფიქრდეთ, ხო? რას და როგორ ვაკეთებთ. და საერთოდ jamში ეს ორი სფერო უნდა გაუმიჯნოთ და უნდა დაუფიქრდეთ, რა გ윈და? ტრეიდინგი თუ ინვესტირება? აი, რომელი გ윈და ჩვენ? ტრეიდინგი გინდათ? ანუ ესე ვთქვათ, სტრატეგიული მიდგომების, სისტემური მიდგომები და ასე შემდეგ, თუ ინვესტირება, ანუ უფრო ფინანსური მიდგომები, რომელიც აჭყობთ და რომელიც, რომლის, ესე ვთქვათ, ნერვები გააქვს პირველი რიგში, რა თქმა უნდა, ხო? იმიტომ რომ ერთსაც და მეორესაც თავისი ნერვები სჭირდება თავისთავად, ხო? და თავისი ძალიან დიდი გამოცდილებაც ასე ვთქვათ, უნდა. და ამ გამოცდილებით მატარებელი ხალხი საკმაოდ მე მე მას გეტყვით რომ საკმაოდ წარმატებულიც შეიძლება იყოს, არამხოლოდ ფინანსურად, არამედ ბევრ რამეშიც და ასე შემდეგ. ამიტომ მეგობრო, აი სულ ეს არის, რაც მინდოდა მეთქვა, ტრეიდინგთან და ინვესტირებასთან დაკავშირებით. იმედია, გასაგებია თქვენთვის, რაც მე მოუყევი, იმიტომ რომ რეალობაში ხარო დაიწყო ძალიან ბევრი ახსნა ну, ეს არ იქნება სწორი, იმიტომ რომ აქ ბევრი სისტემებიც არსეულ სტრატეგია, თუნდაც ინვესტიციაში, ბევრი სტრატეგიებიც არსეოს, როგორ შევაფასოთ, როგორ არ შევაფასოთ, როგორ შევხედოთ ფინანსური, ესე ვთქვათ, ოქმები რაც აქ გამოქვეყნებული კომპანიებს როგორ შევაფასოთ ის ეს, ну, 1000 ისენი არსეოს ესე ვთქვათ. და ამიტომ, ამიტომ ხო, აა როგორ ხედავთ ამ ერთ ვიდეოში მე ვერ ჩავეტე audi ამ ყოლაფრის აღწერაში. იმედია მოგეწონათ ეს ვიდეო თუ რამე შეკითხვები გაგაჩნიათ, რა თქმა უნდა, ან კომენტარების სახით მომწერეთ, ან მეილზე მომწერეთ, მითითებულია ვიდეოს ქვეშ მეილი, აუცილებლად გამოიწერეთ ჩემი არხი. დიდ მადლობას გიხდით ყველას, ვინც უყურებს საერთო ჩემს ვიდეოებს და მილაიქებს თორმე ეს, ჩემთვის ძალიან სასიამოვნო და უფრო ესე ვთქვათ, ზალასმაძロス თუ კიდე გავაგრძელო აქ ვიდეოების ჩაწერა და ასე შემდეგ. ყველას დიდ მადლობას მოგახსენებ და გმადლობ კურატორებისთვის.